Европейский университет из Сахелит мивесалмаби сакартвелос парламентис тамшдомарес Батон Шалва Папуашвилс. Еврокавшурис Erasmus Plus Шанмонес модули самтри школис განმახორციელებელ გუნდს და მის მონაწილეებს. Წელს Европейский университет უკვე მეორედ მასპინძლობს Шанмонес модули самтри школас და მოხარული ვარ რომ აღნიშნული პროექტის მიმართ საზოგადოების მხრიდან კვლავაც დიდი ინტერესი გამოვლინდა. Самтри школис მონაწილეებს მოკლედ გაგიზიარებთ ინფორმაციას მასპინძელი უნივერსიტეტის შესახებ. Ჩვენ ვართ ევროპული სტანდარტების შესაბამისი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება და ჩვენი ძირითადი მიზანი სტუდენტებისთვის ხარისხიანი ევროპული განათლების შეთავაზებასთან ერთად ახალგაზრდებისთვის ევროპული ღირებულებებისა და ფასეულობების გაზიარება. Ჩვენი ქვეყნის გათხადებული მიზანი ევროპული გზა და ევროპის უნივერსიტეტი აკეთებს ყველაფერს, რომ ევროპეიზაცია იყოს შესაძლებლობა ყველა სტუდენტისთვის. Европейский университет из Мизания, ყველა ახალგაზრდას, ერთნაირად უმაღლეს დონეზე მიაწოდოს განათლება და ინფორმაცია ევროპის შესახებ. გაათვითცნობიეროს მის შესაძლებლობებში, რათა ყველასთვის უფრო ნათელი გახდეს, რას ნიშნავს ევროპა, რა არის მისი არსი და რატომ ისწრაფვის საქართველო მისკენ. Რაც შეეხება ჩვენს ღონისძიებას, ევროპის უნივერსიტეტი საკუთარი სამოქალაქო პასუხისმგებლობის ფარგლებში ყოველთვის დიდი სიამოვნებით ერთობა მსგავსი შინაარსის პროექტების განხორციელებაში. მიგვაჩნია, რომ დღეს, ისე როგორც არასდროს, ჩვენს ქვეყანას და მართველ გუნდს სჭირდება თითოეული ჩვენგანის მხარდაჭერა სახელმწიფოს ევროპეიზაციის გზაზე. Ბოლო წლებში განსაკუთრებით მკაფიოდ გამოიხატა ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო ვექტორი და კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოს ნამდვილად გააჩნია იმის პოტენციალი, რომ გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. Შესაბამისად, სწორედ ევროკავშირის პროექტებში ჩართულობით შევძლებთ ჩვენ საზოგადოებამდე მივიტანოთ ის მესიჯი, რასაც ქვეყნის ევროპეიზაცია და დემოკრატიზაცია ეწოდება. Самтри школис фарклевши монацилеები ევროპის უნივერსიტეტის პროფესორებისა და მოწვეული სპეციალისტებისგან ინტერაქციულ რეჟიმში მიიღებთ ინფორმაციას საქართველოს ევროპეიზაციისა და დემოკრატიზაციის ისტორიაზე, ევროპეიზაციის გავლენაზე ქვეყნის სხვადასხვა ინსტიტუტებსა და ისეთ მიმართულებებზე, როგორიც არის ქვეყნის უსაფრთხოება, ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა და სხვა. Самтри школас გახსნილად ვაცხადებ და მის მონაწილეებს უსურებ წარმატებას და საინტერესო დისკუსიებს.